პრეზიდენტის სასახლეში კონსულტაციები გრძელდება. გიორგი მარგველაშვილი ამჯერად არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებს შეხვდა. განიხილეს ქვეყანაში მიმდინარე პროცესები. ნათია ქენქაძე ჩაგორთება პრეზიდენტის სასახლიდან პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა უკვე დასრულდა. პრეზიდენტი შეხვდა მესამე სექტორის იმ ნაწილს, რომელიც გასულ კვირას გამართულ შეხვედრას არ ესწრებოდა. მათ წერილობით მომართეს პრეზიდენტს და მოითხოვეს ამ შეხვედრის დაგეგმვა. მათ ნაწილს კრიტიკული შეფასება აქვს პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ განსაკუთრებით ის ნაწილი, რომელიც ეხებოდა სასამართლოს საკითხს, შესაძლოა შეიცავდეს სასამართლოზე ზეწოლის ნიშნებს და სწორედ ამ თემის გარკვევა სურდათ მათ დღეს პირადად პრეზიდენტთან და მისგან განმარტებების მოსმენა. რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია კი აქ მოვიდა ინიციატივით, რომ გიორგი მარგველაშვილმა შექმნა საზოგადოებრივი კომისია, რომელიც შეაფასებს და გამოიძიებს გასული წლების განმავლობაში ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს. ჩვენ მას უთხარით იმ განწყობების და პოზიციების შესახებ, რომელიც საზოგადოების ნაწილი ფიქრობს მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ვთხოვეთ, რომ არ შეიძლება ისეთი განცხადებების გაკეთება, რომელიც შეიძლება აღქმული იქნეს სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის შეზღუდვის მიმართულებით. ის ჩვენ დაგვეთანხმა ცალკეულ მოსაზრებებში და ბუნებრივია, რომ ჩვენ შევთანხმდით, არ შეიძლება მიმდინარე პოლიტიკურ, სამართლებრივ და საზოგადოებრივ მოვლენებთან დაკავშირებით იყოს მხოლოდ სამხრივი შეხედულებები. სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს იმისათვის, რომ ადამიანების შელახული ღირსება აღდგეს. აქედან გამომდინარე, საზოგადოებამ თავის ხელში უნდა იყოს ეს და მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტის და მთლიანად ნებისმიერი ორგანიზაციის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ამ წუთებში საქართველოს პრეზიდენტი ხდება ფოტოგრაფებს, რომლებიც 2011 წელს დაკავებული იყვნენ ჯაშუშობის ბრალდებით. ჩვენი ინფორმაციით შეხვედრა ფოტოგრაფების თხოვნით იმართება და ასევე ქვეყანაში ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს ეხება. მადლობა, ეს იყო ნათია ქენქაძე.